სწორად საჭის დაგავება არის ისტორიეს, აი, ნახეთ როგორ კარგად მართავ ყველაფერს, აი, ყველაფერს. ყოველ ღამე სტუმრები მყავს ჩემს სასტუმროში, ვაკეთებ საუზმეს, ყოველდღიურად ამაკ ყველა სტუმრებთან საუზმე. Ну 9:00-ისთვის ეს ყველაფერი დამთავრებულია, ჩემთვის მერე გრძელდება ავტოსკოლა. ავტოსკოლიდან მეწყება ახლა ზამთრის პერიოდი 10 საათზე გაკვეთილები. მე ახლა 57 წლის ასაკში ვარ, 58-ში უკვე და მაშინ ყველა მიიცის ალბათ ეს მოსკვიჩი რა არის, დვენაცადიო, რასაც ძახი. სტუმრად იყო, გასაღები მოიპარე ისე ტექნიკურად. მოიპარე და წავედი მანქანა. ხო წამოვედი და წავედი აეროპორტში ზუგდიდში, ჩვენთან ხო არის აეროპორტი. იქ დიდი ადგილი იყო ტრიალი და მივედი. გავაჩერე მანქანა, ცოტა ნერვიულობდი, ახლა ჯერ ერთი ბავშვი ვარ, პატარა ძლივს წვდებოდი კონუსამდე და მეშინო და რა თქმა უნდა. მე წამოვედი უკვე 4 საათი მართლა ვიგრძენი მანქანა, არა ისა რომ აი ვიღაცა მასალა ანაღაც, არაფერი ჩემით მივხვდი. ნახე გორგის ქუჩის თავზე ხალხია ძალიან ბევრი. Ну, ნახე უკვე ვიცი რომ ეს ჩემს გამოა ყველაფერი და ქვემოთ სწორ ადგილას მოვაბრუნე, მოვატრიალე მანქანა და მინდა ახლა უკუთი ვანახო, რომ 150 მეტრო არის აღმართი ასასვლელი და ნანა, მიდი რა, ახლა გააკეთე ისე ლამაზად, რომ ერთი საჭე არც მარჯვნივ, არც მარცხნივ არ იყოს არასწორი. აი ესე დავიკავე, კარგ სპორტსმენი ვით, ასე დავიკავე საჭე და შუა სარკეს სალონის სარკეს უყურებდი, ისე ავედი და გავაჩერე იქ, სადაც ხალხმრავლობა იყო. ცხონებული კიდევ და კიდევ ახსენებ გული ზაქარაია, მაგარი კაცი იყო. გამოი უკუთი, ასეთ აღმართზე 150 მეტრიან აღმართზე პირდაპირ ვერ ამოვიდოდი და ბავშვა 4 საათში იმდენად ისწავლა, რომ უკუთი ლამაზად ამოვიდა 150 მეტრო. მაკოცა გადაკოცა, მითხრა შენ პირველი მსხვილი პროფესიონალი იქნებიო სოფლიოში. შეყვარებული ვიყავი ყოველთვის მანქანის უმისო, ჩემი ცხოვრება არის უხელო და უფეხო დრო დაგჭე ესეთი. მე ყოველთვის ჯერა ჩემი თავის. იცით, პროფესიონალი როცა ადამიანი არის და რაც მეტ მიწოდებას აძლევენ, რომ აი იქ უნდა წახვიდე, ეს უნდა გააკეთო, მეტი ძალა მეძლევა მე ამაში, რომ იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მაგარი რაღაცაა, რომ უცხოეთში ასეთ რაღაცაზე მიწვეული ვარ. რალექია ამას ჩვენებურად რო თქვა, რალე, დიდი რალი, საერთაშორისო ბრბოლა ქართულად რო. 38 წლის ასაკში არიან ბოლელი ქალები, ყველაზე დიდი ასაკი 43. Но 60 წლის ქალი კი არა, კაცი არის. მე ვარ ერთადერთი ქალი, რომელიც ამ ხელად ლოვანება მაგ 60 წლის ასაკში ფი ახლა 38 წლის რო ვარ, ეს პატარას ნიშნავს, ხო ასე 60 წლის ასაკში. ქვია მაინც და ერთადერთი ქალი ვარ სოფლიოში, არა მარტო საქართველოში. დიახ, და დარწმუნებული ვარ კი არა, გენესის წიგში თუ არ ჩავიტანე ჩემი თავი, მე არ ვბრუნდები საქართველოში.